სასიხარულოა, რომ თითქმის 1000 ბავშვამდე მონაწილეობდა ამ ოლიმპიადაში. რომ ამდენი ბავშვი დაინტერესებული არის ცოდნის გაღრმავებით. არ გმაყოფილდება მხოლოდ საშუალო სკოლაში მიღებული ცოდნით, არამედ უფრო და უფრო იღრმავებს და ცდილობს, რომ მეტი განათლება მიიღოს, მეტი წარმატება ჰქონდეს და ეს წარმატება გამოადგეს ამ რეგიონს, გამოადგეს ჩვენს ქვეყანას. მე დავლოცავ თითოეულ ამ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ოლიმპიადაში და ვინც ორგანიზება გაუკეთა ამ ოლიმპიადას. დიდი მადლობა. იყო ოლიმპიადა ზარზმა, რომელშიც მივიღე მონაწილეობა და ავიღე მეხუთე ადგილი. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ამით მათემატიკაშიც და ურთიერთობაშიც. ძალიან გავიხარდა, როდესაც სცენაზე ჩემი სახელი გაუგეს, სიხარული თავედი და როდესაც ველო გამოიყვანეს, ძალიან გავიხარდა. ჩვენ წელს დავიწყეთ ზარზმის მონასტერთან კონკრეტულად ამ მიმართულებით თანამშრომლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და იდეა, იმიტომ რომ ამ პროექტის ფარგლებში ახალგაზრდები იღებენ მონაწილეობას, უვითარდებათ უნარები, კომპეტენციები და რაც საბოლოოდ ძალიან დადებითად აისახება მათ ცხოვრების ხარისხზე სამომავლოდ, რა თქმა უნდა, მაგრამ რაც მნიშვნელოვანი არის ადგილობრივი თემების, მუნიციპალიტეტების და რეგიონულ ჭრილში განვითარებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. ჩვენ ძალიან დიდი სიამოვნებით დავაჯილდოვეთ სამი გამარჯვებული პერსონალური კომპიუტერებით და იმეც ვიტოვებ, რომ სამომავლოდ მსგავსი იდეები განხორციელდება, ზარზმის მონასტერი კვლავ გააგრძელებს მსგავსი პროექტის განხორციელებას და ჩვენ დიდი სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას.